წესრიგის შედეგად გამოწვეულმა მსხვერპლთა რაოდენობამ ადგილობრივი პოლიციის ცნობით 6000-ს მიაღწია, ხოლო სხეულის დაზიანება 13500 ადამიანმა მიიღო. ხუთშაბათს, 30 აპრილს, კათმანდუში მაშველებმა მიწისძვრის შედეგად დანგრეული შენობის ნანგრევებიდან ცოცხლად გადარჩენილი 14 წლის მოზარდი ამოიყვანეს. მოზარდი მრავალტონიანი ბეტონის ნანგრევების ქვეშ 5 წლის განმავლობაში იმყოფებოდა. მოგვითხრობს მაშველი ისრაელიდან, რომელმაც მონაწილეობა მიიღო 14 წლის მოზარდის ნანგრევებიდან ამოყვანაში. მას ზემოდა ნეფარებოდა ადამიანის სხეული, რომლის სკალობითაც სრულიად ანგრეული ქვების სისტემა ზემოდა სხეულზე არატვებოდა. ასევე ნანგრევებში წარმოიქმნა ჰაერის ჯიბე, რომელიც მოზარდს სუნთქვაში დაეხმარა და შეაძლებინა 120 საათის განმავლობაში საკვების და წყლის გარეშე ცოცხალი გადარჩენილიყო. ნეპალის პრემიერ-მინისტრის განცხადებით, ბოლო 80 წლის განმავლობაში ყველაზე ძლიერი მიწისძვრის შედეგად გამოწვეულმა მსხვერპლის რაოდენობამ შესაძლოა 10000-ს მიაღწიოს. შეგაცნეთ, რომ ქვეყნის ალგეურ რაიონებში მსხვერპლთა და დაძველებულთა რაოდენობა ამ დრომდე უცნობია.